გამოშვების ეთერშია ტელეკომპანია რიონის სპეციალური საინფორმაციო გამოშვება დღის ამბებს გეგინებს იწვერძია გადაცნობთ. Ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 3837 ახალი დადასტურებული შემთხვევა. Თბილისში 1461 შემთხვევა, აჭარა 263, იმერეთი 646, ქვემო ქართლი 245, შიდა ქართლი 262, გურია 100, სამაგიეროვო და ზემო სვანეთი 404, კახეთი 254, მცხეთა-მთიანეთი 90, სამცხე-ჯავახეთი 86, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 26. 710 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოში, მათ შორის იმერეთში 1364. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 1146 პირი, აქედან იმერეთში 236. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 438 პირი, მათგან იმერეთში 60. 2734 ადამიანი მოთავსებულია კლინიკურ სასტუმროებში, მათ შორის 244 იმერეთში. საკარანტინო სივრცეებში მოთავსებულია 969 ადამიანი, იმერეთში 15. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 47993 ადამიანი, მათ შორის იმერეთში 6007. Intensiuri testerebis parglebshi bolo 24 saatshi kveqnis mashtabit chatarda 20168 kuleva testit. Mat choris 12532 kuleva antigenis strafi testit, kholo 7644 kuleva PCR testit. Chatarebuli testerebis shedegad bolo 24 saatshi gamolinda virusit inficirebis 3837 akhali dadasturebuli shemtkhova. Როგორც ხედავთ, უკვე აშკარაა გაორმაგებული ტესტირების ფონზე ქვეყანაში დადასტურებული შემთხვევების სტაბილური მაჩვენებელი, მეტიც ბოლო პერიოდში უკვე სახეზეა დაწესებული შეზღუდვების ფონზე ინფიცირების გავრცელების შემცირების ტენდენცია. Ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯამრთელდა 3105 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაზრდილია 164786-ამდე. Სამწუხაროდ ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 44 ახალი შემთხვევა. Ხოლო პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 1883 პირი ემსხვერპლა. სამტრედის კლინიკაში დღეს 94 წლის ქალი გარდაიცვალა. Პაციენტი ვანის მკვიდრი იყო და ის საავადმყოფოში გუშინ საღამოს კრიტიკულ მდგომარეობაში შეიყვანეს. Შეყვანიდან რამდენიმე საათში კი გარდაცვალება დაფიქსირდა. Ქალბატონს თანმხლები ქრონიკული დაავადება ჰქონდა და სახლში მკურნალობდა. Ასევე ერთი გარდაცვალების ფაქტი დაფიქსირდა ჭიათურის კლინიკაში. გარდაცვლილი 75 წლის მამაკაცი სამეგრელოს მკვიდრი იყო. ის საავადმყოფოში 10 დღის წინ მოათავსეს. მისი მდგომარეობა თავიდან საშუალო სიმძიმით ფასდებოდა, თუმცა მოგვიანებით პაციენტი დამძიმდა და დღეს გარდაიცვალა. Კლინიკა ფუნქციონირებს 66 წელზე, ამჟამად სრულად არის შევსებული და კომპლექტებული პაციენტები. რეანიმაციული პაციენტი არის 7, გარდაცვალების ფაქტი დაფიქსირდა 1. Ამაზონე 54 წლის მძიმე თანხმები ქრონიკული დაავადებებით. კლინიკაში შემოვიდა კრიტიკულ მდგომარეობაში, გუშინ საღამოზე გარდაიცვალა რამდენიმე საათში. ბინაზე მკურნალობდა როგორც უჩი და გადმოყვანილი იყო ერთ-ერთი ჰოსპიტალიდან, რომელშიც შევიდა. რეანიმაციულ განყოფილებაში 4 პაციენტებიდან 4 არის მართლაც უთქვები და სახურავდებოდა მძიმე აუთხე. გარდაიცვალა ერთი პაციენტი, რომელიც მოხვდა აპარატურ სუნთქვაზე, მაქსის სუნთქვაზე. Пациенти შემოვიდა ჩვენთან საშუალო სიმძიმის დაახლოებით 10 დღის უკან. Пациенტის მდგომარეობა შემდეგ გაუვალეს და გადაყვანილი იქნა მაქსის სუნთქვაზე, აპარატურ სუნთქვაზე და მდგომარეობა ვერ გაუმჯობესა და საფუძვლად დღეს დაფიქსირდა ბიოლოგიურ სიმძიმეს. ამჟამად პაციენტი 33 პაციენტი სამი თავის სხვადასხვა ადგილს ხავს. Ბომონდის კოვიდ ცენტრში 5 ჩვილი გამოჯამრთელდა, მათგან ყველაზე დიდი ერთითვის და 5 დღის, ხოლო ყველაზე მცირე ასაკის 16 დღის იყო. ჩვილები სხვადასხვა რეგიონიდან კლინიკაში კოვიდ ინფიცირებულ დედასთან კონტაქტის გამო შეიყვანეს. მოგვიანებით კი პატარებს კოვიდ-19 დაუდასტურდათ. გარდა ამისა, დასტაბილურდა კლინიკის სამიანო გინეკოლოგიურ განყოფილებაში ქედის მუნიციპალიტეტიდან გადმოყვანილი ორსულის მდგომარეობა. Პაციენტს სასწრაფო საკეისრო კვეთა ჩაუტარდა. ამეტაბზე დედაც და ახალშობილიც თავს კარგად გრძნობენ. გასული 24 საათის განმავლობაში კლინიკა ბომონდში გამოჯამრთელდა 5 ჩვილი,
მათ შორის ყველაზე დიდი 1 თვის და 5 დღის იყო, ხოლო ყველაზე მცირე კი 16 დღის. რაც შეეხება კლინიკა ბომონდის სამიანო COVID გინეკოლოგიურ განყოფილებას, გასული რამდენიმე დღის წინ, კერძოდ 10 დეკემბერს შემოყვანილ იქნა ქედის მუნიციპალიტეტიდან 30 კვირის ორსული, რომლის მდგომარეობა შეფასდა საკმაოდ მძიმედ. პაციენტს აღინიშნებოდა პნევმონია, ორმხრივ პნევმონია, ფილტვის 70%-იანი დაზიანებით და ყველა სიმპტომი, რაც დამახასიათებელი იყო COVID-ისთვის. ამ ეტაპისთვის გაკეთდა სასწრაფო საკისრო კვეთა ჩვენებით და დღეს მონაცემებით პაციენტი, ანუ მელოგინე და ბავშვიც თავს კარგად გრძნობენ. ამ ეტაპზე კლინიკაში გვაქვს რამდენიმე ადგილი და მზადვართ რამდენიმე პაციენტის მისაღებად. მეხუთე დღეა ქუთაისის ახალდარჩეული მერი იოსებ ხახალეიშვილი მუშაობას შეუდგა. რამდენად კარგად იცნობს ქალაქის პირველი პირი ქუთაისის წინაშე არსებულ საჭიროებებს და რა სტრატეგია აქვს ადგილობრივ ხელისუფლებას პანდემიასთან საბრძოლველად? ეკა შალამბერიძე ესაუბრა ქუთაისის მერს. მოგესალმებით ბატონო სესო, პირველ რიგში გილოცავთ ახალ თანამდებობას. ახლა ჩვენ ისევე როგორც მთელი სოფლიოს ყურადღება ბუნებრივია მიპყრობილია პანდემიასთან ბრძოლისკენ და ამას აუცილებლად გკითხავთ მოგვიანებით. თუმცა ახლა ზოგადად რომ გითხრათ, რა იქნება თქვენი როგორც ქალაქის მერის პრიორიტეტი და რამდენად კარგად იცნობთ ქალაქის საჭიროებებს? მოგესალმებით ეკა, მივესალმები ტელეკომპანია რიონის მაყურებელს. დიდი მადლობა რომ დღეს ვართ თქვენი გადაცემის სტუმარი. რა თქმა უნდა, თავარი გამოწვევა როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩება პანდემია და ჩვენი მთავარი გამოწვევა გახლავთ ის, რომ რაც შეიძლება ჩვენ საქალაქელებს მეტად შეუმსუბუქოთ არსებული გამოწვევები და პანდემიისთან გამომდინარე შექმნილი პრობლემები და ჩვენ ყველაფერს შევეცდებით, რომ გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენმა თანაქალაქელებმა რაც შეიძლება მსუბუქად გადაიტანონ არსებული გამოწვევები. გვაქვს არაერთი ღონისძიება და არაერთი აქცია დაგეგმილი იმასთან დაკავშირებით, რასაც პანდემიიდან გამომდინარე შეზღუდვები ჰქვია. მოგეხსენებათ, არის გარკვეული შეზღუდვები, რომელმაც სამუშაოს დაკარგვა გამოიწვია გარკვეული ადამიანებისათვის და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად, რომ დავეხმაროთ ამ ოჯახებს. ბატონო სესო, პანდემიით გამოწვეული პრობლემები ახსენეთ. თქვენ ხართ ქალაქის პირველი პირი, სადაც 2500 მეტ ადამიანს აქვს სოციალურად დაუცველი სტატუსი. ამ მიმართულებით რას აპირებთ? ჩვენ მიიღეთ გადაწყვეტილება წელს, რომ აბსოლუტურად ყველა ოჯახი უკლებლი მიიღებს დახმარებას და საახალწლოვნობაც. უკვე გამოცხადებულია შესყიდვა აღნიშნული საახალწლოვნობათების და ჩვენ მუნიციპალიტეტების მეშვეობით შევეცდებით, რომ ადგილებზე მივაწოდოთ მათ ეს საახალწლო საჩუქარი. გარდა ამისა, მუშაობთ სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებთან გარკვეული ჰუმანიტარული დახმარების მიღების კუთხით და ვცდილობთ, რა თქმა უნდა, გავაფართოვოთ ბენეფიციართა წრე. ასევე იქნება საბავშვო ბაღის ყველა ახსაზრდელისთვის საახალწლო ნობათი და ასევე ისინი მიიღებენ ყოველთვიურ პროდუქტებს, რომელიც განსაზღვრული არის მათთვის. რეგულაციების მოხსნასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, 24-დან ველოდებით რაღაც პერიოდით რეგულაციების მოხსნას. ამის აუცილებლობაზე რა სიტყვით თქვენ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად გვიწევს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან, მცირე მეწარმეებთან შეხვედრა მათთან საუბარი და ისინი ამბობენ, რომ ამ რეგულაციებმა ფაქტობრივად გაკოტრების პირას მიიყვანა. ისინი რა მოლოდინები გაქვთ და რამდენად იქნება შესაძლებელი ამავდროულად რეგულაციების მოხსნის პარალელურად მართვა თვითონ პანდემიური პროცესების? როგორც არის გაცხადებული, 24 დეკემბრიდან იქნება შეზღუდვები. ჩვენ, რა თქმა უნდა, საკოორდინაციო საბჭოს დამატებით რეგულაციებს ველოდები და მითითებებს აღნიშნულ თარიღთან დაკავშირებით და ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, საახალწლო დღეებში და 2 იანვრამდე, როგორც არის დაანონსებული, ეს შეღავათები, გარკვეული ნაწილი შეღავათების მოიხსნება და შემდეგ 2 იანვრის შემდეგ ისევ გაგრძელდება, ისევ აღდგება. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობთ, დღეს ალბათ გამიჭირდება კონკრეტულ თემთან დაკავშირებით საუბარი, იმიტომ რომ ველოდებით მითითებებს. მართალია ოპოზიცია არ აღიარებს შედეგებს, თუმცა ოფიციალური მონაცემებით თქვენ მხარი დაგიჭირათ ამომრჩევლის 92%-მა, ხომ ასეა? თუ აპირებთ თავად ოპოზიციასთან თანამშრომლობას და რა ფორმით წარმოგიდგენიათ ეს მომავალში? მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიცია უკვე საკმაო ხანია ქუთაისში ბოიკოტის რეჟიმში იმყოფება, გულისხმობს საკრებულოს მუშაობას. მე ჩემ პირველსავე ვიზიტზე საკრებულოში და განცხადებაში მიმართე მათ და მოუწოდე, რომ ისინი დაუბრუნდნენ მუშაობის ჩვეულებრივ რეჟიმს. კიდევ ერთხელ ვისარგებლებ თქვენი ეთერი და მოუწოდებ ყველა ოპოზიციურ მხარეს, რომ ვითანამშრომლოთ, ვიმუშაოთ
ეჭირდება ჩვენ ქალაქს, ეჭირდება ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეს მომავალს და სწორედ ამიტომაც მე ვთქვი და ყოველთვის ჩემი კარი ღია იქნება ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ჩვენი ქალაქისთვის ხვალინდელი დღის შექმნა ხელეწიფება. არწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული შეთავაზება მისაღები იქნება ჩვენი ოპოზიციისათვის. ბატონესაც სახალხო მმართველობებთან დაკავშირებითაც მინდა გკითხოთ. ჩვენ გვესმის თქვენი ოპონენტების კრიტიკა, რომლებიც ამბობენ, რომ ახლა არ არის დრო რაღაც თანხები დაიხარჯოს ქალაქში სახალხო გარემოს შესაქმნელად. რას უპასუხებთ მათ და ზოგადად როგორ აღნიშნავთ წელს ქუთაისი ახალ წელს? გეთახვებით, რომ არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე გარკვეული კორექტირებები შევიდა ჩვენ სახალხო ღონისძიებებში, თითქმის განახევრდა ის თანხა, რომელიც ჩაშან დაიხარჯა და წელს დაახლოებით 150,000 ლარი იქნება დახარჯული მთლიანად მთელი ქალაქის მასშტაბით ყველა სახის სახალხო ღონისძიების სახალხო თემებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, გვესმის ისიც, რომ შეიძლება განწყობა სახალხო არ იყოს, მესმის, რომ არის გამოწვევები, არის პრობლემები, თუმცა ჩვენ ბავშვებს მომვალთაობას, რომელთაც აქვთ დიდი მოლოდინი ამ ახალი წლის, ახალი წლის ღამის, ნაძვისხის ანთების, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა ჩვენს ქალაქში, ჩვენ შევეცდებით, რომ მოგზალებულად, მაგრამ ეს დღე მაინც შევქნათ მათთვის, მაინც შევქნათ ჩვენი თანაქალაქელებისთვის. რა არის პოსტ-კოვიდ სინდრომი? დღის ამბებთან ის რესპონდენტები საუბრობენ, რომლებმაც კორონავირუსი ცოტა ხნის წინ დაამარცხეს. პოსტ-კოვიდურ პერიოდსა და გამომდინარე შედეგებზე ოჯახის ექიმი საუბრობს. ეჭა შალამბერძე დეტალებით. როდესაც პაციენტს COVID-19 აქვს, ნომერ პირველი გამოწვევა მისი დამარცხება, თუმცა არანაკლებ საყურადღებოა პერიოდი, რაც მედიცინაში პოსტ-კოვიდური სინდრომის სახელწოდებითაა ცნობილი. პრაქტიკა აჩვენებს, რომ ახალი ვირუსი პაციენტებში ინდივიდუალურ კვალს ტოვებს და ის ასაკის და ჯანმრთელობის მდგომარეობის მიუხედავად არაერთგვაროვანია. მსახიობი ჟანეთ ქობულაძე, რომელმაც ვირუსი დაახლოებით ერთი თვის წინ დაამარცხა, ცხოვრებას ორ ეტაპად ყოფს: COVID-ამდე და COVID-ის შემდეგ. ამბობს, რომ ვირუსით გამოწვეულ ნეგატიურ შედეგებს დღემდე ებრძვის. სერიოზულად არის ცვლილებები ჩემს ხასიათში, განწყობაში, ასევე თავის ტკივილი, რომელიც, ანუ არ მინდა რომ ვინმესთვის ეს იყოს ნეგატივის მომტანი ან ნეგატიური ინფორმაცია, მაგრამ ალბათ მხოლოდ მე არ ვიქნები ასე და ექიმებთან კონტაქტის დროს გავარკვიე, რომ ეს უბრალოდ პერიოდულია და მინდა რომ სხვაც არ დაიჩქუნოს ისე როგორც მე, იმიტომ რომ ფაქტორად თავის ტკივილები ძალიან ძაფრი არის, რომელსაც არ შველის ხოლმე მედიკამენტი, ამასთანავე ტახიკარდიოლის შეტევები, გულის უკმარისობა და სუნთქვის უკმარისობა. COVID-19-ით გამოწვეულ კომპლექსურ პრობლემებზე გვიყვება ჩვენი მორიგი რესპონდენტიც. ნანა რობაქიძისთვის ახალი ვირუსი აღმოჩნდა გამოწვევა, რომელსაც გამოჯანმრთელების დღიდან ამდრომდე ებრძვის. ხარო, ფაქტობრივად შეიცვალა ჩვენ სირგული და სულ სხვა რეალობაში აღმოჩნდით. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ფრთხილი ვარ, მაგრამ ვიცავდი ყველა რეკომენდაციას, მაგრამ ალბათ სადღაც რაღაც წესი დავარღვია და მოხვდი საავადმყოფოში. არ მინდა ახლა დაავადების სირთულეებზე ვისაუბრო, თუმცა ვიტყვი, რომ ეს არ არის იეული გადასატანი და არსებობს დაავადების გადალახვის, დამარცხების შემდეგ მეორე ეტაპი. ეს არის რეაბილიტაციის პერიოდი, როდესაც გჭირდება მედიკამენტები, როდესაც გჭირდება სწორი კვება, ვიტამინები, მშვიდი გარემო, რისი საშუალებაც ბუნებრივია ყველას არ აქვს. COVID-19-ის შემთხვევაში ძალიან სერიოზული ცვლილებები მოხდა ორგანიზმში და შემდეგაც უკვე, აი, სულ მცირე ნერვიულობის ფონზეც კი შესაძლო იყო, რომ ტემპერატურას აეწია, თუმცა ამ ყველაფერმა უკვე ჩაიარა. და ამიტომაა შიშის მომენტი, მეშინოდა გარეთ გასვლის, მეშინოდა, რომ ვინმე ჩემს ახლომახლო არ დაავადებული იყო და რაღაც სხვა მზრუნველობას, აი, ზედმეტ მზრუნველობას ვიჩენდი მათ მიმართ და ეს ცოტა უტანელიც კი გახდა, თუმცა ამას მივხვდი და ეს ძალიან კარგია. ჩვენი მეორე რესპონდენტიც COVID დამარცხებულია. თამაზ ღვინიანიძის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ მძიმე პაციენტად ითვლებოდა, რაიმე მკვეთრად გამოხატული პოსტ-კოვიდური ნიშნები არ აქვს და ჩვეულ ცხოვრებასაც ვირუსის დამარცხებიდან მალევე დაუბრუნდა. საჩხერის საავადმყოფოში ვიწექი,
თურამეთი დღე. Საკვად ძიმე პაციენტად ვითვლებოდი. მართალია რეანიმაციაში არ წოლილი ვარ, ხელოვნური სუნთქვა და აპარატები და რაღაცები არ მქონდა, მაგრამ ჟანგბად სუნთქავდი. მეხუთე დღეს მქონდა სერიოზული გართულება, რომ ტელეფონის ნომრები დამავიწყდა ყველა. სულ ერთი ორი დღე რა. Ერე ამან ნელ-ნელა გამიარა, ეხლაც რო ვაკვირდები, რაღაც ჩემთავს განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვამჩნევ, როგორაც მანამდეც, ახლაც იგივე მდგომარეობაში ვარ. ჩემი აზრით, შეიძლება მე ვერ ვატყობ რაღაცას. არც არავინ მინდა გავაიელო ეს ავატყობა და არც არავინ მინდა შევაშინე. ვერ ვატყობ, მაგრამ მდგომარეობა იგივე მაქვს. Post-covidur periodsa da damakhasiatebel klinikur nishantvisebebze dghisambebtan ojakhis ekhimis auprobs. Natia Mosiavas tkmit, akhali virusi gansakutrebit uarqopitat nervul sistemaze mokmedebs. შეიძლება იყოს იგივე თუნდაც ის დაბალი სუფებრილიტეტი ტემპერატურები, იგივე ოფლიანობა, იგივე საერთო სისუსტე, სხვადასხვა კლინიკური ნიშანთვისებები თვლინდება და რა თქმა უნდა კოვიდი კვალს ტოვებს რა თქმა უნდა ნერვულ სისტემაზეც და ხშირად პოსტკოვიდურ სინდრომის დროს ძალიან ხშირია აი შფოთვა, აგზნებადობა, უძილობა, რაღაც თავბრუსხვევები და ასე შემდეგ. უჩევთ იმას, რასაც საერთოდ ზოგადად, ანუ კოვიდის მართვის რეკომენდაციებშია და ისედაც, ეს არის, რა თქმა უნდა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის ფიზიკური აქტივობა, ანუ დღის განმავლობაში აქტიურად ყოფნა, ვარჯიში, სითხეები დატვირთვა და მდიდარი ვიტამინების საკვების მიღება. COVID-19-ის პირველი შემთხვევა საქართველოში 26 თებერვალს დაფიქსირდა. მას შემდეგ ვირუსთან ბრძოლა ქვეყნისთვის მსოფლიოს მსგავსად ნომერ პირველ გამოწვევად იქცა. ქუთაისის საპატიო მოქალაქეთა დარბაზის ინიციატივითა და ადგილობრივი თვითმმართველობის ხელშეწყობით დღეს სოციალური აქცია მოეწყო. ერთობის ფარგლებში 100 ოჯახი ჰიგიენურ საშუალებებსა და ტკბილეულს მიიღებს. გვაგზელებთ დარბაზის მიერ ინიცირებულ პროექტს დავეხმაროთ ბავშვებს. სოციალური პასუხისმგებლობის საქველმოქმედო პროექტია და მოზიდული სასწრების იმის მიხედვით, თუ რა საშუალება გვაქვს, ვეხმარებით შეჭირვებულ ოჯახებს, რომელსაც ყავთ ცირეწლოვანი ბავშვები. ეხლა მართალია ქვეყანას უჭირს, ბიზნესს უჭირს, მაგრამ ამ შეჭირებულ პერიოდშიდან მოახერხეთ ის, რომ გარკვეული თანხა მობილიზება გაუკეთეთ და 100 ოჯახს ვეხმარებით ჰიგიენური საშუალებებით და ბავშვებისათვის ტკბილეული. ჩვენ რამდენიმე პერიოდის უკან, მიდენეც საგვისტოში, საპატიო ქუთაისის დარბაზმა გამოიჩინა ინიციატივა და პროექტის ფარგლებში არც ერთი მშიერი ბავშვი ქალაქში სოციალურ დაუცველებ ბავშვთა იმეს გაუწია დახმარება და ეს აქცია პერმანენტულად გრძელდება დღესაც. დამატებით 100 ოჯახს კიდე მიეწოდება სადიფუსო საშუალებები ტკბილეული და პერმანენტულად შევეცდებით, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ასე პერიოდულად მივეხმაროთ ოჯახებს, რომელსაც განსაკუთრებით უნდათ ახლა დახმარება. ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა საქართველოში პოლონეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი მარიუშ მაშკიევიჩი მიიღო. ელჩმა ქალაქის მერად არჩევა მიულოცა იოსებ ხახალეიშვილს და მისი ავტორობით გამოცემული წიგნი „პოლონელი ქუთაისიდან“ საჩუქრად გადასცა, რომელიც ქუთაისში დაბადებული პოლონეთის პირველი პრეზიდენტის ვლადისლავ რაჩკევიჩის პოლიტიკური ბიოგრაფია. ქუთაისში უახლოეს პერიოდში ქართულ-პოლონური მეგობრობის სკვერში გაიხსნება დამოუკიდებელი პოლონეთის პირველი პრეზიდენტის ვლადისლავ რაჩკევიჩის ძეგლი, ხოლო სახელმწიფო მუზეუმის კედელზე განთავსდება მემორიალური დაფა იმ პოლონელი ტყვეების ხსოვნის პატივსაცემად, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის დროს საქართველოში დაიღუპნენ. დღეს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ქალაქის ძალიან კარგი მეგობარს უმასპინძლეთ, პოლონეთის ელჩს ბატონ მაშკევიჩს. ის დიდი ხანია თანამშრომლობს ჩვენ ქალაქთან, ჩვენს რეგიონთან და მოგესალმებით, რომ ბატონი რაშკევიჩი, რომელიც გახდათ პოლონეთის პირველი პრეზიდენტი დევნილობაში, ქუთაისში არის დაბადებული და აქვე მონათლული და გაზრდილი არის და სწორედ მან დღეს ჩვენ წარმოგვიდგინა მის მიერ შექმნილი ახალი წიგნი, რომელიც პრეზიდენტ რაშკევიჩის ცხოვრებას ეხება. მინდა ვთქვა, რომ ძალიან ინტენსიური საომარო გეგმები დავსახეთ ქუთაისსა და სხვადასხვა ქალაქებს შორის თანამშრომლობის შესახებ და დარწმუნებული ვარ, რომ ერთი ჩართულობა და მისი დაინტერესება ქუთაისთან და
პოლონეთის ერთმანეთთა თანამშრომლობის კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის და წარმატებული და ჩვენ ისოს ყველა ნაკად შევწყობთ ქართული პოლონური მეგობრობის გაძლიერებას. მოხარული ვარ, რომ მომეცა საშუალება პირადად მიულოცო ქუთაისელების მიერ არჩეულ მერს მუშაობის დაწყება. მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ქუთაისში დაიგეგმება ღონისძიებები, რომელშიც პოლონური მხარე აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას. პოლონურ მხარეს აუცილებლად ექნება ქუთაისთან მეტი ინვესტიციები და მეტი ბიზნეს ურთიერთობები. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საქმე, რაშიც ჩართული ვარ, ესაა პოლონელი სამხედრო ტყვეების ადგილსაყოფელის დადგენა, რომლებიც გერმანელ ტყვეთა ბანაკში და ავტოქარხნის სამშენებლო სამუშაოებში ნაწილეობდნენ. გრიგოლ ვაშაძემ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა დატოვა. ვაშაძის გადაწყვეტილებას ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები აფასებენ. გრიგოლ ვაშაძე საპარლამენტო არჩევნებში ქუთაისის მაჟორიტარ დეპუტატად იყრიდა კენჭისის მეორე ტურში გავიდა, თუმცა მონაწილეობა აღარ მიუღია. მარტო გასაშვილი და ზაზაინაძე დეტალებით. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე გრიგოლ ვაშაძე პარტიას ტოვებს. ამის შესახებ მან სოციალურ ქსელში დაწერა. არვეთან ხმები პარტიის ხელმძღვანელობის უმრავლესობის მიერ პარტიის წევრებთან კონსულტაციების გარეშე არჩეულ ტაქტიკას. კიდევ უფრო მიუღებელია ჩემთვის პარტიული სტრატეგიის არარსებობა. ეს მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებას აძლევს ხელს. ვერ შევეგუები იმას, რომ პარტიის გარშემო და მის შიგნითაც გამოჩნდნენ ისეთი ოდიოზური ფიგურები, რომლებიც ჩვენ კარგახანია თითქოს და ჩავაბარეთ წარსულს და რომლებთან ერთად ვერასდროს, ვიმეორებ, ვერასდროს ვერ მოვიპოვებთ ამომრჩევლის ნდობას. შეუძლებელია ღრმა აღშფოთებას არიწვევდეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელთა წინააღმდეგ გაჩაღებული თავდასხმებისა და შეურაცხყოფის კამპანია, რომელიც გაურებარია ვინ და რა მიზნით წამოიწყო. ამით ადგება უდიდესი ზიანი საქართველოს ურთიერთობებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან და ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან. იქმნება შთაბეჭდილება თითქოს ამ კამპანიის მონაწილეებს არაზრუს გაუდიათ, რომ ელჩზე თავდასხმა იგივე არც თავდასხმა იმ სახელმწიფოზე, რომელსაც ის წარმოადგენს. წერია განცხადებაში. გრიგოლ ვაშაძის გადაწყვეტილებას ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები აფასებენ. ევროპული საქართველოს წევრი დავით გოგისვანიძის თქმით, ეს კონკრეტული ადამიანის ინდივიდუალური გადაწყვეტილება. ეს არის მისი ინდივიდუალური გადაწყვეტილება და შემიძლია მას ცხოვრებაში წარმატებები უსურვა. ეს მისი გადაწყვეტილება არის ინდივიდუალური, ადამიანური. და მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჩემგან ზედმეტი იქნება რაიმე სხვა კომენტარის გაკეთება. წარმატებას უსურვო პირად ცხოვრებაში. თავისუფალი საქართველოს ლიდერი გოგი წულაია აცხადებს, რომ ამ ეტაპზე რაიმე შეფასების გაკეთება ნაადრევია. წულაიას თქმით, გრიგოლ ვაშაძე ბოიკოტის მომხრე არც თავიდან იყო, ამიტომ მომდევნო დღეებში გამოჩნდება შევა თუ არა ის პარლამენტში. ცოტა ძნელია მაგის შეფასება, ეს ახლა მათ პარტიის საქმეა. ის სხვადასხვა თავიდანვე იყო რაღაცნაირად მომხრე პარლამენტში შესვლის, არ ეთანხმებოდა ბოიკოტის იდეას და თუ კი გამოჩნდა, რომ მან არ დაწერა განცხადება და სხვებიდან განსხვავებით შევიდა პარლამენტში, მაშინ ჩანს უკვე ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ხელი და ხელწერა ამაში. თუ კი არ შევიდა პარლამენტში, ახლა ეს უკვე უფრო მეტ კეთილშობილურ საქციელად ითვლება. პოლიტიკა და პარტია საერთო ცოცხალი ორგანიზმია, დუღილი მიდის პროცესებით, მიდის შიგნით, არის ურთიერთდაპირისპირება, არის ურთიერთდაყოფა და მაშინ არის სწორი ნაბიჯი, რომ რაღაცას არ ეთანხმებოდა, გადადგა, არ დაშალა პარტია, თვითონ წავიდა პარტიიდან. გრიგოლ ვაშაძის პოლიტიკიდან წასვლას მართველი გუნდი აფასებს. საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან ოთარ ლორთქიფანიძე ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ ვაშაძის გადაწყვეტილება ქართული პოლიტიკისთვის დიდი დანაკლისი არ იქნება. მე ვფიქრობ, რომ რეალურად მათი პარტიული ტელევიზიით გაჟღერდა ის რეალური სახე და გამჟღავნდა ის სახე, რაც გაერთიანებულ ოპოზიციას წლების მანძილზე უგროვდებოდა და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო წმინდა რუსული ნარატივი და ქართული სახელმწიფოს როლის შესუსტება იმ საერთაშორისო სტრატეგიულ პარტნიორებთან, განსაკუთრებით როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ეს განცხადებაც თავისი შინაარსობრივი დატვირთვით და ღირებულებით არც ერთი ჩვენთაგანისთვის არ ნიშნავს იმას, რომ ის გარკვეულწილად ამ ხნის განმავლობაში ემიჯნებოდა. ჩვენ გვახსოვს ამ განცხადებამდე მათი პარტიული აქტივისტების, მათი პარტიული ტელევიზიიდან იგივე შეურაცხყოფელი განცხადებები. ეს განცხადებები არ შეიძლებოდა პარტიული ტელევიზიიდან წამოსულიყო ისე, როდესაც ამ
პარტიის თავმჯდომარეებს ანდებოდა თვითონ ბატონი გრიგოლ ვაშაძე. სოციალურ ქსელში აკეთებს განცხადებას და გრიგოლ ვაშაძის პარტიიდან წასვლას ეხმაურება ქუთაისის საკრებულოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გიგა შუშანია. მისი შეფასებით გრიგოლ ვაშაძემ ძალიან ბევრი გააკეთა პარტიის გაძლიერებისთვის. პარტია ცოცხალი ორგანიზმია. წასვლაც, მოსვლაც და აზრთა სხვადასხვაობაც ბუნებრივი პროცესია და ამ ყველაფერს ადამიანურათა ცივილიზებულ ფარგლებში უნდა შევხედოთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი გრიგოლი მუდმივად დარჩება ქუთაისის გულშემატკივრად. წერს გიგა შუშანია. შინაგან საქმეთა სამინისტრომ COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მოქმედი რეგულაციების დარღვევის 863 ფაქტი გამოავლინა. Პოლიციამ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 42 მუხლის შესაბამისად 79 ფიზიკური პირი დააჯარიმა. დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვიეს. გარდა ამისა, 24 საათის განმავლობაში პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 784 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. პირბადის ტარების წესის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისგებლობას და ჯარიმას 20 ლარის ოდენობით. Изолациისა და каранტინის წესის დარღვევა იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას და ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარის ოდენობით. განმეორებითი ჯარიმა კი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. ინფორმაციას და ვიდეო მასალას შინაგან საქმეთა სამინისტრო აუცილებს. ნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. თბილისში აფრიკის დასახლებაში უკანონო მშენებლობების დემონტაჟი დაიწყო. ინსპექტორების სამსახურს კორნელი სანიცის ქუჩაზე სპეციალური ტექნიკა ჰყავს მიყვანილი და სახლებს ანგრევს. მერი ამ ადგილზე რამდენიმე სახლი უკვე დაანგრია. მოქალაქეები, რომლებიც უსახლკაროდ რჩებიან აქციას მართავენ და დახმარებას ითხოვენ. ადგილზე სამართალდამცავები და მძიმე ტექნიკაა მობილიზებული. ვისაც სახლი არ აქვს, არსებობს თავშესაფარი. ესე უპასუხა თბილისის მერმა კახაკალაძემ ჟურნალისტის კითხვას, რა ალტერნატივა აქვს მერიას იმ ადამიანებისთვის, ვისაც სახლი დაანგრიეს. თანამ მე ვარ ქალაქის მართველი და ქალაქის არჩეული მერი, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ, რომ სახელმწიფო ქონების უკანონოდ დატაცებები მოხდეს, აღნიშნა კალაძემ. აფრიკის დასახლებაში მიმდინარე პროცესს განცხადებით ეხმაურება ღია საზოგადოების ფონდი. ორგანიზაციის შეფასებით იმ პირობებში, როდესაც საქართველოს არ გააჩნია უსახლკაროების ადეკვატური სახელმწიფო პოლიტიკა და ამ პრობლემის საპასუხო ეფექტური სერვისები თვითდახმარების მიზნით, უსახლკაროთა მიერ აგებული სტაციონალური შენობების დემონტაჟი ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევას წარმოადგენს. აღნიშნული განსაკუთრებით მწვავეა დამძიმებული პანდემიური მდგომარეობის ფონზე იმ პირობებში, როდესაც შინდარჩენის მოწოდების მიუხედავად დათასობით ადამიანს არ გააჩნია თავშესაფარი. პანდემიისგან მათი ოჯახების, მცირეწლოვანი ბავშვებისა თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების დასაცავად თბილისის მერია ამ გადაწყვეტილებით კიდევ უფრო ზრდის უსახლკაროთა რიცხვს და ყოველგვარი გარანტიების გარეშე ქუჩაში ტოვებს ათობით ოჯახს ჯანმრთელობისთვის მომეტებული საფრთხის წინაშე. კითხულობთ განცხადებაში. მანამდე 25 ნოემბერს მთავრობის ხდომაზე კახაკალაძემ განაცხადა, რომ მუნიციპალური მიწების მითვისება სისტემური ხასიათი აქვს და თქვა, რომ ეს უმსგავსობა დედაქალაქში უნდა დამთავრდეს. მუსიკალური ნომრები აივნებიდან, ტერასებიდან და ფანჯრებიდან თბილისის მერია 2021 წლის საახალწლო კონცერტის მოსაწყობად 491000 ლარის დახარჯვას აპირებს. თუმცა მოსახლეობას ღონისძიებების ნახვა მხოლოდ პირდაპირი ეთერის საშუალებით ექნებათ. მომსახურებას უწყება ტენდერის გარეშე, პირდაპირი შესყიდვის წესით შეიძენს. 2021 ლარი იხარჯება აი ამ შესყიდვებისთვის. ეს ყველაფერი ხდება იმ პირობებში, როდესაც მაგალითად უფასო სასადილოს ბენეფიციარებს ისევ 1.3 ლარად გამოყვებავენ 2021 წელს თბილისის მასშტაბით და თუმცა მაგალითად ოფიციალურად მინიმუმ 105.000 ადამიანი არის თბილისში, რომელიც უკიდურეს სიყარულეში ცხოვრობს. და პანდემია ეს მდგომარეობა კიდევ უფრო მეტად გაუარეს. შესაბამისად, მსგავსი ხარჯის გაღება, აი სადაც შემცირებული და შეკვეცილი ბიუჯეტიდან, ფიქრობთ, რომ არ არის გონიგრული ხარჯვა ბიუჯეტის ამ ეტაპს. 216000 ლარი იხარჯება ამ კონცერტების გასაშუქებლად, დიდი ეკრანების დასაქირავებლად. 98000 ლარი დაგეგმილი კონცერტებისთვის გარე გათბობების შესასყიდად. აგრეთვე ბიუჯეტიდან 100000 ლარი დაიხარჯება გასამართი კონცერტებისთვის, ბიოტუალეტების მომსახურების შესატენად. სახალხო დღესასწაულებისადმი, მათ შორის ახალი წლისადმი მიძღვნილი ღონისძიებები მაღალი სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი
ადგილობრივი მნიშვნელობისაა და მის მაღალ დონეზე ჩატარება ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი სოციალური, კულტურული და სხვა საჯარო მიზნების მიღწევას ემსახურება. ასე ხსნის მერია ღონისძიების ჩატარების მიზეზს. დამასუსტებელი კითხვებით ჩვენ თბილისის მერიის პრესამსახურს დაუკავშირდით, თუმცა იქ რჩევის სახით გვითხრეს, რომ ხვალ თბილისის მერიის ბრიფინგს დავლოდებოდით. კორონავირუსის პრევენციის მიზნით საქართველოში საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილება აკრძალულია. გამონაკლისი იქნება ახალი წლის 9-ე, თუმცა როგორც მერია განმარტავს, მოქალაქეები კონცერტის ნახვას მხოლოდ ეკრანებიდან შეძლებენ და ღონისძიებაზე პირადად ვერ მივლენ. რა ზარალი აქვთ სამთო სათხილამურო კურორტებს მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვების გამო? რა პრობლემებზე საუბრობენ სფეროში დასაქმებული ადამიანები და რა შეიძლებოდა გაკეთებულიყო ბიზნესის ასამუშავებლად? საქართველოს მთავრობის მიერ 28 ნოემბერს დაწესებული სხვადასხვა სახის შეზღუდვაში თის კურორტების დახურვაც მოხვდა. სფეროში ჩართული ადამიანები ამბობენ, რომ ზამთრის კურორტზე სრიალი ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო აქტივობაა პანდემიის პირობებში და მუშაობის შეწყვეტის გადაწყვეტილება არ უნდა მიღებულიყო. მომაკვდავი ბიზნესის ამუშავების უნიკალური შანსი გვაქვს, ამბობს ტურისტული კომპანია Traffic Travel-ის წარმომადგენელი. ცოტნე ჯაფარიძე იმ არგუმენტებს აყალიბებს, რის გამოც აქტიური სათხილამურო სეზონი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და საუბრობს იმ ნაბიჯებზე, რაც შეიძლებოდა ბიზნესის გახსნისთვის გადადგმულიყო. სრიალის დროს არავისთან კონტაქტი არ გაქვთ, იმდრო გაშლილ ტერიტორიაზე სრიალი და ტრასებზე არავისთან შეხება არ მოხდა. ლიგების დარეგულირება შესაძლებელია, ასევე შესაძლებელია სალაროების ლიგების პრობლემის მოხსნაც იმხრივ, რომ გაიყიდოს ბილეთები, აბონიმენტები საბაგიროების ონლაინ. ის გასათვალისწინებელია, რომ მოთხილამურეები მაქსიმალურად დაცულები არიან, ისედაც ბუნებრივად კორონას გარეშეც, დაცულებივართ ყოველთვის ხელთათმანებით, შესაბამისი ნიღბით, სათვალეებით, ქუდით, თბილი ტანსაცმლით და ასე შემდეგ, რაც ასევე გამორიცხავს ვირუსის გავრცელების ალბათობას. ეს ყველა არგუმენტი, რაც შემოთვალი, აბსოლუტურად წინააღმდეგობაში მოდის ამ ასე ვთქვათ ლოგიკას მოკლებულ შეზღუდვასთან, რომელიც დღესდღეობით მოქმედებს. მივერითი მიმდგომარეობამდე, რომ დღეს ჩვენ ის ხალხი საქმეს ჩახედული პროფესიონალები ვზივართ და ვითხოვთ კურორტის გახსნას და ამაზე საკმარს ლაპარაკობს და ყურადღებასაც კი არ აქცევს ხელისუფლებას სამწუხაროდ. სამშენებლო კომპანია რედკოს ხელმძღვანელი კი გვეუბნება, რომ ზამთრის კურორტებზე შენობა ნაგებობების შენახვის საკითხი პრობლემას წარმოადგენს და ისინი კომუნალური ხარჯების გადახდის გამოწვევის წინაშე დგანან. მალხას კუნელაურის თქმით, კომპანიის ჯამური ხარჯები ზამთრის პერიოდში 3 მილიონს აღწევს და ნულოვანი შემოსავლით ამ სეზონზე თანხის გადახდა თავად მოუწევთ. ნულოვანი ფორმით შენახვა და ანუ გაჩერება არ მოხდება და ვერ მოხდება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მნიშვნელოვანი არის აქ იმ ხარჯების გასტუმრება, რომელი ხარჯებიც არის საჭირო იმისთვის, რომ ზამთრის პერიოდში აქ არსებული ინფრასტრუქტურა, შენობები შეინახო, გულისხმობ რომ იყოს გამთვარი, იყოს იქ ელექტროენერგია, დალაგება, დაცვა, დასუფთავება და ასე შემდეგ. გვენახა ეს შუალედი იმისთვის, რომ ჩვენ ესე იგი მოახერხოთ ასევე სოციალური თვალსაზრისით და ეკონომიკური თვალსაზრისით გადარჩენათ, ხო? იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეც, იმიტომ რომ ხო მშიერი და არაფრის მქონე ადამიანები კიდე მეორე პრობლემაა ამ ქვეყანაში. გადავარჩინოთ, ზამთრის კურორტების სფეროს წარმომადგენლები 19 დეკემბრისთვის აქციას აანონსებენ. ჩვენი გზავნილი ერთადერთია, რომ საბაგიროები ჩაირთოს, გვეუბნება აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი. შალვა აბრამიშვილის თქმით, სათავგადასავლო ტურიზმის სფეროც საფრთხეშია. სათავგადასავლო ტურიზმის სექტორი და განსაკუთრებით ზამთრის ტურიზმი, სათხილამურო ტურიზმი არის ძალიან სენსიტიური, იმიტომ არის ძალიან კომპლექსური. ჭირდება საკმაოდ დიდი ინვესტიციები. შაშანდელი სეზონი ჩავარდა და წლევანდელი სეზონის ჩავარდნაც ცალკეულ გოლებს ამ სექტორის ძალიან დაასუსტებს. და შემდეგი პერიოდისთვის აღდგენა ამ ძალების იქნება ძალიან რთული, მით უმეტეს არ ვიცით რა იქნება. არ გახსნა უბრალოდ საცოდაობა არის ამ პროექტების, დავკარგავ ძალიან დიდ თანხებს. გარკვეული ხარჯები უკვე გაწეული არის. ჩაითოს საბაგიროები საქართველოს სამთო სათხილამურო კურორტებზე. ამ სახელით პეტიცია შეიქმნა, რომელსაც 5000-ზე მეტი ხელმომწერი ჰყავდა, თუმცა ეს მოთხოვნა მთავრობისგან არ დაკმაყოფილებულა.
საკოორდინაციო საბჭო ზამთრის კურორტების ჩაკეტვის გადაწყვეტილებას ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე ხსნის. ეკონომიკის მინისტრმა ერთ-ერთ ბრიფინგზე აღნიშნა, რომ ზამთრის კურორტი, როგორც საზაფხულო კურორტი, დიდი მობილობის გენერატორია. 28 ნოემბრიდან ბაკურიანში, გუდაურში, გოდერცსა და მესტიაში არსებულ სასტუმროებს მხოლოდ საკარანტინო სივრცეების მოწყობისთვის ფუნქციონირება შეუძლიათ. იზღუდება სათხილამურო ტრასების და საბაგიროების მუშაობა. საქმიანობა შეჩერებული აქვთ კვების ობიექტებსაც. 250,000 ადამიანის უმუშევრად დარჩენის რეალური საფრთხე არსებობს, ამბობს რესტორატორთა ასოციაციის დამფუძნებელი. მისი ვეთქმით, კითხვის ნიშნის ქვეშაა, რამდენი რესტორანი შეძლებს მუშაობის გაგრძელება შეზღუდვების მოხსნის შემდეგ. პირველი ლოკდაუნის მერე სფეროს შესაძლებლობა მიეცა, რომ გამოჯანმრთელებულიყო, თუმცა მეორედ დახურვისას ისევ დაღმასვლა მოხდა და გადარჩენისთვის ბრძოლა აუცილებელი გახდა. რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ლოკდაუნი, მით უფრო ნაკლებია ამა თუ იმ ოპერატორის გადარჩენის შანსი, ამბობს შოთა ბურჯანაძე. მისი ვეთქმით, სექტორის ორი თვით შეჩერების და უმუშევრობის გამო ქვეყანას სფეროს პროფესიონალი წარმომადგენლები ცდოვებენ. სწრაფი რეაგირება, საჭირო დაგვიანებული რეაგირება შეიძლება იმაზე უარესი იყოს, ვიდრე საერთოდ არ რეაგირება. მაშინ, როდესაც ეპიდემიური სიტუაცია კი არ უარესდება, არამედ პირიქით, ხო, ციფრები ცვალებადობად უკან მოდის და არ იზრდება. ამ შემთხვევაში რაც რო ვერ გახსნი, ეს ხომ იმას ნიშნავს, რომ შენ სწორად ვერ თვლი. ხო, უნდა განსაზღვრო, რომ ერთ კვირაში მობილობა იმდენი იქნება, რომ პრობლემა შეგიქმნის. თუ ხსნი რამეს, თუ რამეს სურვილი გაქვს, გადაიდგან, აბიჯრო, რესტორები არ გაიხსნება. მე ამის გადაწყვეტილების არ მესმის, მაგრამ პირველ თებერვალზე ჩვენ ველოდებით, რომ არ გავხსნიან. პირიქით, ვწოლობთ იმისთვის, რომ ადრე გავხსნიან, მაგრამ ამ ხალხს რო უთხარ 24-ში გახსნი. ყველა ფრისთვის მოემზადენ, ალბათ, რომ 24-ში გაიხსნას, იქ ბარიერები დააყენეს შესასვლელებში, რომ არ იყოს დიდი მობილობა, ასე შემდეგ, დანახაჯი გააკეთეს. უკვე და დღეს ეტყვი, რომ შენ ვერ გახსნი 24-ში, იმიტომ რომ ვერ გავხსნა. რა გიგმაზია საუბარი? თავრობის გადაწყვეტილებით სარესტორნო ბიზნესი დახურული დარჩება შეზღუდვების შემსუბუქების პერიოდშიც, 24 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით. თუმცა კითხვის ნიშნის ქვეშაა, შეძლებენ თუ არა ფუნქციონირება სავაჭრო მოლები წინასაახალწლოდ დაანონსების მიუხედავად. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, მოიხსნება თუ არა მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები ეპიციტუაციაზეა დამოკიდებული. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. შოტლანდიის ეკონომიკის აღდგენა შეიძლება 3 წელი დასჭირდეს. ამის შესახებ სტატიას BBC აქვეყნებს. კვლევრების პროგნოზირების თანახმად, ეკონომიკას პირვანდელი იერსახე 2021 წლის აგვისტოსთვის დაუბრუნდება, ხოლო ყველაზე ოპტიმიストური გათვლებით 2022 წლის თებერვალში. გამოცემა წერს, რომ ვაქცინამ ოპტიმიストურ სცენარს მეტი ალბათობა მისცა. სამეცნიერო ცენტრის ანგარიშში ნათქვამია, რომ მომავალი წლის მეორე კვარტლისთვის შოტლანდიაში მუშაობა შესაძლოა 7.5%-ამდე გაიზარდოს. როგორ გავრცელდა COVID-19 ომის ზონაში, იემენში? BBC წერს, რომ თითქმის 9 თვეა, რაც კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა იემენში. გამოცემამ დაადგინა, რომ ჩრდილოეთ დედაქალაქ სანაში ვირუსის გავრცელების შედეგად მოსახლეობა მეტწილად სიბნელეში დარჩა. ხელისუფლებამ კორონავირუსის არსებობა მხოლოდ 4 შემთხვევაში აღიარა. ხალხს კორონავირუსის ტესტი უტარდებოდათ როგორც კრიმინალებს და არა პაციენტებს, ამბობს ერთ-ერთი ადგილობრივი. BBC-ის ინფორმაციით, დღეს არავინ იცის, რამდენი ადამიანია დაინფიცირებული და გარდაცვლილი კორონავირუსით იემენში. დეტალურად ჩვენს ინფორმაციებს რა ეცნობით რიონის Facebook და Web გვერდზე. ამ დროის უსულეს იყო დროებით, რომ შედავთ.